ფერმერების სადაზღვაო კომპანია ირეოსთან დღეს კიდევ ერთხელ შეიკრიბნენ სოფელ კაპრაჩუმის მცხოვრებლები, რომლებსაც სტიქიამ ციტრუსის სეზონზე დასხეული მანდარინი დაუზიანა, კვლავ ანაზღაურებას ითხოვენ. აცხადებენ, რომ ყველა საჭირო დოკუმენტაცია წესრიგში აქვთ, თუმცა კუთვნილ თანხას მაინც ვერ იღებენ. დღევანდელი აქციის მონაწილეები ასევე აცხადებენ, რომ გასაცემი თანხა არასრულყოფილია, განმარტავენ, რომ თუკი კონკრეტულ პირზე თავის დროზე კომპანიას არ არის 37% უნდა აინაზღაურებინა, რეალურად 7% გაიცა. კომპანია ირეოს ადმინისტრაციაში ამბობენ, რომ აქციის მონაწილეთა უმრავლესობას არ არის ანაზღაურებაზე უარი, იმიტომ ეთქვა, რომ კომპანიას დაგვიანებით მიმართეს. ხოლო იმ პირების მონაცემები, რომლებსაც არასრულად მიღებულ ანაზღაურებაზე პრეტენზია აქვთ, ცენტრალურ ბაზაში გადამოწმდებიან. მოქალაქეთა სიები კომპანიამ უკვე ჩაიბარა. გამოგზავნეს კომისია, დარეკილი მქონდა ტელევიზია იმაში მათთან კომბინატში, ამოვიდე, შემომიწმეს ბაეგე საბუთები, ყველაფერი, ბანდარინი ჩამოწმეს და ჩამიწერეს 37%. მოუწერე ხელი და წამოიღეს ისაბუთი. ჩამოვედი და აქ დამხდა 7%. 30% გზაში გაქრა, გაიგე, რომ მათ ეჭამენ კარგად. დაჟე ბანკში გამგზავნეს და მითხეს ბანკის, იგი მოგვიტანეო, ანგარიშის ნომერიო. იგიც გავაკეთე და მოუტანე, ვაჩვენე. მითხეს ერთ კვირაში დაგერიცხება თანხა და გადის უკვე დეკემბრის მერე ერთი კვირა, აი ანგარიში რამდენი ერთი კვირა დეკემბრის მერე. რამდენიმე ოჯახს არც დაურეკია და ალბათ პენზიას ეს ხალხი არც გამოხატავს, ვინც დარეკა. იყო იმ ხალხთან მისული ყველასთან აგრონომები, შეუფასეს ზარალი. იმ ზარალიდან გამომდინარე რაღაც 5-7%-ამდე აუნაზღაურეს. ხალხს ეს ზარალი დარჩა 87 კაცი, რომელთანაც კიდევ ერთხელ გინდოდათ იყო აგრონომი მისული, შეამოწმა, შეუფასა ზარალი და დღემდე ეს ხალხი უკვე მესამე სია არის, რაც მე მივიტანე და უთხე რომ ახლას გაეცით პასუხი. მე შევთავაზე რომ ეს ანუ ეს ადამიანები მიიღებენ იმ აქტებს, აზეცხედ მოაწერენ, დავბედით ჩვენ და ნუ შესაბამისად მე უკვე განიხილება ეს იყო მათი ნათქვამი და უშო შეესაბამება სიზუსტეს თუ არა. მაგრამ არის კიდე ასეთი სახის პრობლემები, მაგალითად რომ მე არ ვიცოდი, ვერ დავრეკე, აი რატომ მოხდა ფრანშიზაში, რომელიც მე ადრე წინა ინტერვიუებში ავხსე, იმ ფრანშიზა არის 10% სადაზღვაო თანხის, თუ ზარალი სოდენობა ჩდებოდა იმ თანხაში, ან არ აღემატებოდა მას, ეს იყო უკვე ნულოვანი ანაზღაურების ტოლფასი.